მე მინდა შევეხო 9 აპრილს. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თარიღი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. Ორმაგი დატვირთვით ალბათ თითოული ჩვენთაგანისათვის მას დევს სევდა წუხილი იმიტომ რომ ეს იყო ეს დღე დამთავრდა ტრაგიკულად იყო ძალიან დიდი მსხვერპლი და მეორე განცდა ეს არის სიამაყე და ერთგვარი ბედნიერება იმიტომ რომ ეს არის დღე როდესაც მოხდა უპრეცედენტო კონსოლიდაცია მთელი ჩვენი ერის და ეს არის დღე, რომელმაც დასაბამი მისცა საქართველოს დამოუკიდებლობას. Ეს დღე ჩვენ გვახსენებს იმას, რომ თითოეული ჩვენთაგანი მუდმივად მზად უნდა ვიყოთ იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყნისთვის ვიბრძოლოთ, გავწიროთ თავი და რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ მივიღოთ ისეთი ქვეყანა, რისთვისაც თავი გაწირეს ადამიანებმა და როგორი ქვეყანაც ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანს გვინდა. Ეხლა რაც შეეხება დღევანდელ ჩვენს პრობლემებს. Მე მინდა შევეხო გუშინდელ მერის ანგარიშს, რომელიც მან გააკეთა საკრებულოში. Ამ ანგარიშმა ჩვენზე გაერთიანებულ დემოკრატებზე დატოვა ძალიან მძიმე შთაბეჭდილება. Მძიმე იმიტომ, რომ ეს იყო ანგარიში ანგარიშისათვის და რეალურად არც ერთ მწვავე შეკითხვას, არც ერთ კრიტიკას მერი არ გამოეხმაურა. Და თუ კი რომელიმე შეკითხვას მან პასუხი გასცა, ეს იყო ისეთი პასუხი, რომ ჯობდა საერთოდ არ ეთქვა. Ჩვენ მერის ანგარიშიდან დაგვრჩა ისეთი შთაბეჭდილება, რომ ლაპარაკი ეხება ქალაქს, სადაც ყველაფერი არის ძალიან კარგად, სადაც ადამიანებს არ აქვთ პრობლემა და თუ კი რომელიმეს გაუჩნდება რაღაცა პრობლემა, ის მყისიერად იქნება გადაჭრილი, სადაც გზები არის გასრიალებული, სადაც მიწისქვეშა გადასასვლელები ერთხელ დასუფთავების შემდგომ არის მუდმივად სუფთა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ეს იყო ქალაქი, რომელიც ნამდვილად ძალიან მოსაწონია, მაგრამ ეს არ იყო თბილისი. Დარჩა შთაბეჭდილება, რომ უბრალოდ ისინი ვერ ხედავენ რეალურად რა პრობლემები აწუხებს ჩვენს მოქალაქეებს. Თვითონ ვერ ხედავენ. Მოსახლეობისაგან და ჩვენგან არ ისმენენ. Და თუ კი არ მოისმინენ და არ დაინახე, რა თქმა უნდა, ვერც გადაჭრის გზებს ვერ დასახავდა, აი ზუსტად ესეთი მდგომარეობა არის დღეს ქალაქში. Არის ძალიან ბევრი პრობლემა, რომელთა გადაჭრის გზები არ ჩანს. Ამაზე არ საუბრობს დღევანდელი ხელისუფლება. Ეხლა მე მინდა ძალიან მოკლედ გამოვყო ის უმთავრესი შენიშვნები და კითხვები, რაც ჩვენს მოსახლეობას გააჩნია თვითმართველობასთან და რაც ჩვენს გუშინ გავაჟღერეთ. Შევეხები კამრების მოჭერის პოლიტიკას. Ვიცით ჩვენ ყველამ, რომ ხელისუფლებამ გამოაცხადა კამრების მოჭერის პოლიტიკა და ამას შეუერთდა ადგილობრივი თვითმართველობა. Მაგრამ მაშინ როდესაც ადმინისტრაციული ხარჯი არის 90 მილიონი და შენ მას ამცირებ მხოლოდ 1.5 მილიონით, ნამდვილად კამრების მოჭერაზე საუბარი არ შეიძლება იყოს. Ეს არის 2.4% მხოლოდ ადმინისტრაციული ხარჯისა. Ჩვენ მერ დაუსვით ეს შეკითხვა. Აპირებს თუ არა ნამდვილად გადადგას რაღაცა რეალური ქმედითი ნაბიჯები ამ მიმართულებით, თუ ეს არის ის მაქსიმუმი, რაც მათ გააკეთეს. Და მივიღეთ მწვავე რეაქცია. Მერმა განაცხადა, ერთხელ და სამუდამოდ შეწყდეს საუბარი დანამატებზე და პრემიებზეო. Დიახ, უნდა შეწყდეს საუბარი. Ოღონდ არა იმიტომ, რომ მერი გაბრაზდება და ამას მოითხოვს, არამედ იმიტომ, რომ მათ რეალურად უნდა განახორციელონ ისეთი ნაბიჯები, რომ აღარ იყოს ეს სასაუბრო. Დღეს აი ეს 1.5 მილიონი, რო შემცირდა ადმინისტრაციული ხარჯი, მოაკლდა საპრემიო ფონდის მხოლოდ ნაწილს შეეხო. Ანუ ისე ვიქნება პრემიები, ისე ვიქნება დანამატები, როგორ შეიძლება მოსახლეობას მოსწონდეს ის, რომ აი კორუფციაში მხილებული ადამიანებიც კი იღებდნენ დანამატს და პრემიას და რაში იღებდნენ ისინი ამ პრემიას? Იმაში, რომ ქთამი აიღეს კარგად? Არ შეიძლება, რომ ეს ჩვენს მოსახლეობას მოსწონდეს და
გადადგა ნაბიჯები, მოიჭირონ რეალურად კამარი და რა თქმა უნდა, მაშინ შეწყდება ამაზე საუბარი. Ეხა, რახანაი ამ კამრის მოჭერაზე ვსაუბრობ, მე მინდა შევეხო აუცილებლად მერიის ავტოპარკს. Ეს ავტოპარკი წარმოდგენილი არის 267 მანქანით. Გუშინ მერმა თავი შეგვაცოდა, რომ მე ალბათ მსოფლიოში ვარ ერთადერთი მერიო, რომელიც ნათხოვარი მანქანით დადისო. Უმარტივესია ამ პრობლემის მოგვარება. Ნუ დადის ნათხოვარი 100,000 ლარიანი Mercedes-ის ჯიპით და აირჩიოს ერთ-ერთი იმ მანქანებიდან, აი ამ 267 მანქანიდან. Da agar ikneba mašin satkmeli ro natkhovari mankanit dadis 267 mankanis shenakhvaze tselitsatshi ikharjeba 2,6 milioni lari da rodesats shenam tanxas amtsireb 300 milionit araferi 300 milioni ki ara 300,000 araferi es arari es arari kamrebis moçera როდესაც მერი ამბობს, რომ ჩვენ არც ერთი მანქანა არ გვიყიდია და ეს ყველაფერი ნაციონალებიდან მივიღეთ მემკვიდრეობით და მოსახლეობას არ მოსწონდა, რომ ნაციონალები ესეთ ფუფუნებაში ცხოვრობდნენ და რატომ უნდა მოგვეწონოს, რომ იგივეს აგრძელებს ქართული ოცნება. Martalia შეიძლება მათ არ უყიდიათ ახალი მანქანა, მაგრამ არც ძველი არ გაუყიდიათ. Შეამციროთ ავტოპარკი და გაცილებით ნაკლები თანხები დაიხარჯება ამ მანქანების მოვლაზე და საწვავზე. Ჩვენ გვინდოდა მოგვესმინა მერისგან თავისი პოზიცია საკადრო პოლიტიკასთან მიმართებაში. Da მოგახსენებთ ახლა რაც გულისხმობთ ამაში. Გვახსოვს უყველას ძალიან კარგად, რომ მერმა განთავისუფლა დაკავებული თანამდებობიდან რამდენიმე მაღალი თანამდებობის პირი და შედეგად მერე რა მივიღეთ, იცით რომ შეიქმნა ახალი სტრუქტურა მერიაში, რომელიც ფაქტიურად იმეორებს უკვე არსებული სტრუქტურის მერიაში არსებული სტრუქტურის ფუნქციებს და აი ამ ახალი სტრუქტურის ხელმძღვანელად დანიშნეს ყოფილი ვიცე მერი მარგიშვილი, დაუნიშნეს მას მაღალი ანაზღაურება და ამ ახალი სტრუქტურისთვის იყო განცხადება მერიის მხრიდან, რომ არც ერთი თეთრი ბიუჯეტიდან თანხა არ წავიდოდა და რა დავინახეთ, რომ ერთ კვირაში მათ მოითხოვეს ამ ცენტრისთვის ჯერ 50,000 და რამდენიმე კვირაში მოითხოვეს უკვე თითქმის 2 მილიონი. Ჩვენ ეს არ მიგვაჩნია სწორ ნაბიჯად, იმიტომ რომ თუ ადამიანი დაკავებულ თანამდებობაზე დადებითად არ შეფასდა ამ ადამიანის დამოღვაწარი, მაშინ ის ამ თანამდებობიდანაც უნდა გაუშვა და ახალი ნამდვილად არ უნდა შექმნა მისთვის. Ამიტომ გვინდოდა ჩვენ მერისგან მოგვესმინა ასეთი პოლიტიკა რითი არის განპირობებული. Ვერანაირი პასუხი ჩვენ ამ შეკითხვაზე ვერ მოვისმინეთ. Ჩვენ გვაინტერესებდა ძალიან ასევე მოგვესმინა მერისგან როგორი არის მდგომარეობა პრობლემური მშენებლობების კუთხით, იმიტომ რომ გვახსოვს უყველას ძალიან კარგად წინა საარჩევნო დაპირებები ამ საკითხთან მიმართებაში. Შემდგომ უკვე მერიაში შეიქმნა სპეციალური კომისია, რომელიც ამ საკითხებს შეისწავლიდა და გამოსავალს მოძებნიდა, მაგრამ ჯერჯერობით არანაირი გადაწყვეტილება ამ მიმართულებით ჩვენ არ გაგვიგია. Ვერანაირი პასუხი ჩვენ მერისაგან ვერ მივიღეთ. Თქვენ ალბათ უყველა მიაქციეთ ყურადღება იმას, რომ მერის მოსვლის დროს იქ ადგილი ჰქონდა პიკეტირებას, იქ იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით გამოხატავდნენ ისინი პროტესტს. Ერთ-ერთი ეხებოდა მწვანე საფარის განადგურებას. Ეს დღემდე ესე გრძელდება. Ძალიან კარგია, როდესაც შენ აიღე ვალდებულება და რგავ ახალ ხეებს, მაგრამ სანამ ეს ხეები გაიზრდება 50 წლიან ხეს რო ანადგურებ, ეს ხო ეკოლოგიაზე ძალიან ცუდად მოქმედებს. Მე არ ვიცი, იცით, ისეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ არც ერთი ადამიანი აღარ მოიძებნა მერიაში ისეთი, ვისაც სკოლის დონეზე ბიოლოგია აქვს ნასწავლი და ესმის, რატომ არის საჭირო ქალაქში იყოს მწვანე საფარი.
Wer mir wird schon einmal setzen, die Passuche mehr magen jetzt hat er auch diese selbst okroschwalet, sie mit dem Romar da zara los im Schneebloba, schönartunos Ramdenata Chesadlebeliam zu einem Saparimagram, schön das am zu harot. Rat um hat es okroschwalet, die Gadis Oveltwist im Hazero Nadgurdeba, es ormuddat, Liani Maratm zu einem Zenarebi. Չվեն գվինդոդա մոգվես մինա մերիսագան միսի պոզիցիա դա դամոգ իդեպուլ է բա իմ կորուպցիուլ գարի գեբեպտան դա, կտամիսաղ է բաստան դա կավշիր է բիտ, ռասաց հատգիլի կոնդա այմ մի խոլ է բիտ, իտք միս ովել կվիրաշի Վերցամազը վեր մի վիղետ մեր իսական պասուխի, չվեն մաս դավուդետ կոնգրետ ուլի մագալի թեպի իմիսա, հաց իխո մագրամ, սադաց կիդևարիս մոսալոդնելիրո շեիցնեբա ադգիլի կոնդես կորուպցիուլ գարի գեպաս, դա վերց ամ մի մարդուլ գադագղալոտ դա ես խելապերի չամով, թո ալու մագրամ, չու են դա սամցուխարոտ, թիտքմիս դու արվցտեպի ասոտ դա էկսիտ ենդերի չայի շալա, դա դասրուլ դա ես էրդ պիրթան մուլապ առակեպիտ դա, ես մցիրետան խար արիս, ես էխեպա ոզ Գարդա ամիսա ենդերեպիս չատարեպիս դրոս իրղվևակ անոն մդեպլովա։ Իկ ադգիլիակս սատ ենդերով իրոբեպիս շեցուլած ռումելի գացա էրդի կոմպանիի սասարգեպլոտ։ Արիստու արա ես իմի սապուծելիրոմ իպիքրոս մոսախլեովամ, ռու շեսած լեպելի ակ ադգիլի կոնդես կորուպցիաս, մեմ գոնին համդույլատարիս, մերի ամազ է հարապեր սար պասուխովս։ Այ եսիխո իսխելազի ուպրով նիշնելովանի թեմ է բիրոմել զետաչ, չու են գվինդո դարով մերիսական միգվեղո ախսնագան մարդ էբա, մագրամ սամցուխարոտ վերանայերի պասուխեբի միսկան վեր մովիս մին է։ Գարետ միմ դինարեով դա ակցիա էրդի գիտխարիտ մետք են ես էխեպո դա մծվավ են արգավեպիս գաչեխուաս դա դա իսուա եշեք իտխա դա միզգան մի վիղետ պասուխիրո իս էձեպ զոքրոշուալեց մագրամ արմուղծոնս չու են ռոդեսաց ես օքրոշվալետի ովելթվիս գադիս այի ամծուան են արգավեպիս գանատ գուրեպաս է, դա ռաղացը գադաց խոտիլ է բեպի ալբատ ունդա շեիցուալոս, այի իպ ոդրոմիս տերիտորիազեիք խոս շենարջուն է բուլիտք, ենց արմոյիտ գինեց հաբուրթալոս ռայիոն իստույս, դա սա էրտոտմ թելի կալակ իստույս, ես ռամխելա մադլի իկնեբա, ռո այի ես տերիտորի առած դարճա շենարջուն տես, դա ես իխոս մոսախլո� ամազի արի սավարի, իկ իխունեն ասև էց խովելթա ուպլեպեպիս դամցոլեպի, ես էց այի բոլո պերիոտիս գամավլո բաշի, ձալիան դիդիմն է բատաղելու ագամույիցույ այմ ծեսիս շեմ ուշավ է բամ դա դամտքից է բամ ռոմելից է Ամծ էշի արիս ռամդենի մե մոմենտի ռոմելից ադամիանդա նացիլշի իծվևս ուարգոպիտ դամոգ իտեպուլ է պաս։ Մև թուլիրոմ վալդեպուլ է բակուակ չվեն դղես խելի սուպլ է պաշիմ կոպ ադամիան էպսրոմ Մովիս մինոտ մոգալաք է էպի, ռատ ոմգամոխատ ավեն ամպրոտես, ռած ուխեպտ մատ, շեսած լեպելի է, ու բրալոտ ծորետ վերծայի կիտխես դա վերաղի կոյս իսրաց ամցեսի ծերի ամագրամ, արշեից լեպայի կոյս էթի կատեգորի Թավիդան վե գամորից խայմի սիրով ամց էշի խոյլապերի արիս ձալիան կարգադա մե աղարավիս աղար մողուսմեն, մեմ գոնի ես առարիս ծորի պոլիտիկա։ Դա ես իխոմ էրիս գանցխադեպա զուստատ գուշին մանդկարով մատ մի իղես դա շեի մուշավես ձալիան կարգից էսի, դա այի ամմ սիտխոյպիս պոնս է գարետ իտգա ասոբիտ ադամիանի ռոմելից ամցես ապրոտեստեպտա։